ეს პროექტებს, რომელიც კომიტეტზე გადის მოსმენებზე, როგორც ეს კომიტეტი ჯერ კიდევ არ დაწყებულა, ნახევარი საათის უნდა დაწყებულიყო, თუმცა იმის გამო, რომ ეს გადაიტანეს მცირე დარბაზში და არ ეძლევა საშუალება, მედია საშუალებებს და სამოქალაქო სექტორის ნაწილს შევიდეს და დაესწრო სამგანხილებს, მიმდინარეობს პროტესტი ამასთან დაკავშირებით და ეს გადაიდო, ასე ვთქვათ, ჯერჯერობით არ ვიცით, როდის დაიწყება კონკრეტულად დახვევა. მე ვფიქრობ, რომ აუცილებელია თვითონ მოქალაქემ გაიაზროს, რომ ეს კანონპროექტები არ შეეხება მხოლოდ მედია საშუალებებს და სამოქალაქო სექტორს, ეს შეეხება თითოეულ მათგანს. ეს არის აღმართული კედელი ჩვენსა და ევროკავშირს შორის და ეს ამ კანონის მიღების შემდეგ ჩვენთან განვითარდება მოვლენები ისე, როგორც განვითარდა მსგავსი კანონის მიღების შემდეგ რუსეთში. და ვფიქრობ, რომ ამაზე თითოეული მოქალაქეს უნდა ჰქონდეს თავისი პოზიცია და პროტესტი და არ დაუშვას რუსული კანონების მიღებას.